ევროპის უნივერსიტეტები აღიარებენ ქართულ ატესტატს, მაგრამ უმრავლესობა ქვეყნებში 13 წლიანი საგანმანათლებლო სისტემა არის და ამიტომაც ითხოვენ ხოლმე მე-13 წელს. ეს შეიძლება იყოს თავად უნივერსიტეტში, სადაც ჩააბარებთ foundation year, ანუ ერთი წელი მოსამზადებელი გაიაროთ იმისათვის, რომ შემდეგ პირველ კურსზე შეძლოთ სწავლა, ან შეიძლება ეს იყოს international year, ანუ ერთი დამატებითი წელი, საერთაშორისო წელი, რომელიც შესაძლებლობას მოგცემთ, რომ ისწავლოთ პირველ კურსზე ევროპის უნივერსიტეტებში. რა თქმა უნდა, ყველა უნივერსიტეტს არ აქვს ეს მოთხოვნა, არის უნივერსიტეტები, რომლებიც პირდაპირ პირველ კურსზე სვამენ ახალგაზრდას, მაგრამ ითხოვენ, ვთქვათ, დამატებითი გამოცდის ჩაბარებას და სხვას. ამიტომაც ახლა ვინაიდან უკვე არის ის დრო, როდესაც უნივერსიტეტებში მიღება დასრულებული არის, ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა აი საერთაშორისო წელი გაიაროთ, მაგალითად ბრიტანეთში და ამ წლის გავლის შემდეგ თქვენ შეძლებთ ნებისმიერ ევროპულ უნივერსიტეტში ჩაბარებას. რა თქმა უნდა, ამერიკულ უნივერსიტეტებშიც, მაგრამ ევროპის უნივერსიტეტებში განსაკუთრებით მაღალი არის შანსი. თუ გაინტერესებთ ამ ბრიტანეთში სწავლის შესახებ ინფორმაცია, მომწერეთ პირადში და გიპასუხებთ.